პლასტიკა, რა თქმა უნდა, ხაზი, ფორმა, ფერი, აი ეს ყველაფერი. მხატვარმა ეს უნდა გაიაზროს, არ უღალატოს თავის თავს. ეს პროცესი არის მასოცხლებელი და სულიერად ამაღლებული. ლევან ცუცქირიძეს დღეს ყველა იცნობს, თუმცა ცოტამ თუ იცის ის ურთულესი გზა, რაც მხატვარმა მთელი თავისი შემოქმედების მანძილზე გაიარა. ახლა უკვე ქურუმის და არაერთი ჯილდოს მფლობელს ჩვენთვის საინტერესო ისტორიები აქვს შემონახული. მხატვრის აქტიური ცხოვრება სტუდენტობიდან იწყება, მაშინ როდესაც შემთხვევით მოხვდა მეგობართან ერთად აკადემიის სახურავზე. მისი ყურადღება ოთახიდან მოელვარე შუქმა მიიქცია. იქ სტუდენტები შიშველ ნატურას ხატავდნენ და ლევანმაც გადაწყვიტა სწორედ ამ დაწესებულებაში, სამხატვრო აკადემიაში ჩაებარებინა. აბსოლუტურად გამოუცდელი ვიყავი, ფუნჯიც არ ვიცოდი რა იყო ფუნჯი. და მქონდა ლანცეტი, აი ექიმების ლანცეტი რომ არ რკინის. იმით დავხატე, შევასრულე ტორსი. მისაღებ გამოცდებზე და პორტრეტი. საოცრება დღეს რომ მითხრან, ის გააკეთებო, ვერ გავაკეთებ. როგორ გავაკეთე, ალბათ ისეთ დიდი სურვილი მქონდა, მოხედრილიყავი, რომ აი ამ ლანცეტით შევასრულე ეს ყველაფერი. სამხატვრო აკადემიაში 12 წელი სწავლობდა. სჯიდნენ როგორც დაუმორჩილებელ სტუდენტს და როგორც ფორმალისტს. თუმცა ამას ხელი მხატვრის განვითარებისთვის არ შეუშლია. ასწავლიდნენ ისეთი გენიალური პედაგოგები, როგორებიც იყვნენ დავით კაკაბაძე, ნიკოლოს კანდელაკი და სერგო ქობულაძე. ლევან ცუცქირიძის შემოქმედება მაგონებს მოხრუბლულ ცაზე მზის ხივის გამონათებას. ეს სიტყვები ლადო გუდიაშვილს ეკუთვნის. სტუდენტობისას ლევანი ხშირად სტუმრობდა გენიალურ მხატვარს. მას არ ასწავლიდა, თუმცა ყოველთვის გრძნობდა დიდი მხატვრისგან დიდ მხარდაჭერას. დავეჭდი კიდეც ჩემ თავში, იცით, რაღაც ცოტა დავეჭდი და გადავწყვიტე ბატონ ლადო გუდიაშვილთან მისვლა. და წავიღე ჩემი ნახატები საჩვენებლად. Ну, а веди, რა თქმა უნდა, ის აპალაში იყო იმ დროს, ბატონ ლადო არ იყო თავრობისგან მოფერებული, ჩაკეტილი იყო და მუშაობდა თავისთვის, თავის სახელოსნოში. და ვაჩვენე ჩემი ნახატები, რა თქმა უნდა. Ну, ძალიან დიდად მოეწონა, აღნიშნა კიდეც ეს ძალიან ისე, რომ მე ძალიან გამეხარდა მისი სიტყვები, რაც მან მიბოძა მაშინ. და სიტყვით, აი იქიდან წამოვედი ისეთი სტიმულით, რომ უკვე აღარ მეშვიდოდა არაფრის. აი ეს იყო. ამბობს, რომ სტუდენტობის წლები განსაკუთრებულად უყვარს, რადგან ისეთ ადამიანებთან ჰქონდა შეხება, რომლებსაც დღეს ჩვენ მხოლოდ ვიხსენებთ და შორიდან ვეტრფით მათ შემოქმედებას. თემა მქონდა ასეთი, ერეკლე მეფის გამარჯვება თათრებზე. თავისთავად დაშოქილი თათრები და ერეკლე მეფე დგას ამაყად დოინჯით და გარშემო მისი ბესვეურები. იქ ამ დროს ნიკოლოს კანდელაკი აკეთებდა გალაკტიონ ტაბიძის ქანდაკებას. ერთშვენიერ დილას, როდესაც მივედი, კარი გავაღე, კარი ჭრიალით იღებოდა სხვა შორის. გალაქტიონი დავინახე, უყურებდა ჩემ ნახატს. ხო და არ შემოტრელებულა, იცი, ვინ შემოვიდა, არ შემოტრელებულა. იგრძნო რატომღაც, რომ მე ვიყავი. ავტორი ყმაწვილო მითხრა, ვინ არის ეს ერეკლეზე მიმითი და მე ვთქარი, ბატონ გალაქტიონი, ეს მეფე ერეკლეა. და გაჩერდა ცოტა ხანი. არა, ეს მე ვარ. ლევან ცუცქირიძე სიონის ტაძრის კედლის მოხატულობაზე 7 წლის განმავლობაში მუშაობდა. პატრიარქთა მიწვეული უამრავი მხატვრის, არქიტექტორისა და მოქანდაკე შორის ამ კედლის მოხატვა მხოლოდ მასანდეს. გალობის ფონზე ულამაზესი გალობა იყო. ულამაზესი, საოცარი. ხშირად ჩერდებოდი, არ ხატავდი და უგდებდი ყურს. აი ესეთი ლამაზი გალობა იყო. ძალიან დიდი სითბო და დიდი ქამწყობა იყო იმისათვის, რომ გემუშაოდა, რომ ყვარებოდა ის, რასაც აკეთებდი.
მოგვიანებით მხატვარში ბუნებრივად გაჩნდა მხატვრული გამოსახულებების შექმნის დიდი მოთხოვნილება. დაიწყო მუშაობა ილუსტრაციებზე. ნელ-ნელა მისთვის ნაცნობი პოემებიდან სახეები იკვეთებოდა. მოძრაობათა რიტმში და მხატვრულ კონტრასტებში პოეზიის მუსიკა ისახებოდა. გრიგოლ ორბელიანის სადღეგრძელო, ვაჟა ფშაველას ხუთი პოემა, გოეთეს ფაუსტი, შოთა რუსთაველის ვეფხისტყაოსანი და კიდევ 30-ზე მეტი წიგნი ლევან ცუცქირიძის ილუსტრაციებით ეხმარება მკითხველს გაცილებით უკეთ დაინახოს გმირები. ყველა დროის უმშვენიერესი დიდოსტატი, მხატვარი, რომელიც არავის გავს და ვერც ვინმე მიბაძავს. ასეთი სიტყვები უძღვნა ჭაბუამი რეჯიბმა ლევან ცუცქირიძეს, რომელმაც მწერლის ნაწარმოები თავისი ილუსტრაციებით გაამდიდრა. ლევან ცუცქირიძე, ეს არის მხატვარი, რომელიც თავისი შემოქმედების ხაზით, ფორმით, დიდარი, ინტენსიური ფერით ძალიან გამორჩეულია და პიროვნება, რომელმაც თანამედროვე ქართულ ხელოვნებაში შექმნა ის საზომი, რომელსაც შეიძლება ძალიან თამამად დაერქვას ლევან ცუცქირიძის გარემო, მხატვრის გამორჩეული კონტექსტი.